ქვეყანა გრიპის შემთხვევების პიკის ზღვარზეა ამ ეტაპზე ეგრეთ წოდებული ჰონგ-კონგის ვირუსია გავრცელებული. ასევე ფიქსირდება H1N1-ის ერთეული შემთხვევები. მაღალი ტემპერატურა, ყელისა და სახსრების ტკივილი და ზოგადი სისუსტე. ეს ის რესპირატორული ნიშნებია, რომელიც სეზონურ გრიპს ახასიათებს. ეპიდემიოლოგების განმარტებით ვირუსი განსაკუთრებით რთულად მიმდინარეობს 2 წლამდე ბავშვებში და 60 წელს ზემოთ ასაკის ადამიანებში. სპეციალისტები გამოსავალს ვაქცინაციაში ხედავენ და მოსახლეობას 10 რისკენ მოუწოდებენ. განსაკუთრებულ მატებას ველოდებით დეკემბრისთვის, დეკემბრის ბოლოსთვის. განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს მცირე ასაკის ბავშვებს და 60 წელს გადაცილებულებს, ვინაიდან ისინი მათი იმუნიტეტი ჯერ ჩამოუყალიბებელია ბავშვების, ასაკიანი ადამიანების იმუნიტეტი შემცირებულია. შესაბამისად, მაგათ უფრო ეკუთვნით მეტი ყურადღება გრიპის დაავადების მიმართ. თუ კი ბავშვს აღენიშნება მაღალი ტემპერატურა და სუნთქვის გაძლელება, უსათუოდ უნდა მიმართონ პედიატრს, არავითარ შემთხვევაში არ ჩაიტარონ მკურნალობა თავისი სურვილით, თვითმკურნალობა, იმიტომ რომ ანტიბიოტიკები ამ დროს უფრო ახდენს ცუდ გზეგავლენას, ვიდრე დადებით, იმიტომ რომ სპობს ყველა ბაქტერიას და ვირუსს, აძლევს გასაქანს, რომ უფრო კარგად იბატონოს ბავშვის ორგანიზმში. მოუწოდებ ვაქცინაციისკენ მოსახლეობას, რა თქმა უნდა გრიპის ვაქცინა უნდა ჩაიტარონ, ყველასთვის არის დღესაც გრიპის ვაქცინა ხელმისაწვდომი, ხვალიდან უკვე მხოლოდ რისკ ჯგუფებზე იქნება გათვლილი ეს ვაქცინა.